მიმდინები, რამდენჯერ მიგისმენიათ ეს სიტყვა, როცა საქმე ამ ქვეყნის ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებს, როგორც წესი, უარყოფით მაჩვენებლებს ეხება ხოლმე, მე ძალიან ბევრჯერ. მოლოდინები უარყოფითად მოქმედებს. ეს ფრაზა ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ალბათ ყველაზე ხშირად ნათქვამი ფრაზაა. ამიტომ ჩემი ყურადღება მიიქცია იმან, თუ როგორ მოქმედებს ეს მოლოდინები დღეს. ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ირიბად იმაშიც დაგვეხმარება, შევაფასოთ, რამდენად უნდა ვუწოდოთ უპრეცედენტო აღდგენა დღეს ეკონომიკის შედარებით გამოცოცხლებას, როცა 2020 წელს მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში კი არა, მთელ მსოფლიოში ლოკდაუნი იყო. ამ ლოკდაუნის მოხსნა სხვა ქვეყნებმა ვაქცინაციის დაჩქარებული ტემპის ფონზე გადაწყვიტეს. ჩვენ ამ ტემპში ისევ მოვიკოჭლებთ, მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა მიწოდება სამ კუთხით ისევ მკვეთრად აჭარბებს. ეს ფაიზერზე რეგისტრაციის პერიპეტიებმაც კარგად აჩვენა. ოღონდ მოთხოვნა კონკრეტულ ვაქცინაზე, რომლის მალე მიღებაზეც მოლოდინი სწორედ საქართველოს მთავრობამ შექმნა. მეორე მხრივ, მან გაუმჭვირვალე მოტივებით მიიღო შეზღუდვების მოხსნის გადაწყვეტილება, რაც საარჩევნო მოტივაციაზე უფრო მიუთითებს, ვიდრე ეპიდვითარებით ნაკარნახებზე და იგივე განცდა ჩნდება ახლაც, როცა ისევ შესაძლო ლოკდაუნზე გვესმის საუბრები. არ ვიცი, რამდენად წაიკითხეთ ჩემი ყველაზე მოკლე საავტორო სვეტი, რომელიც ფორბს ჯორჯიასთვის დავწერე, ქვეყანაში მიმდინარე ყოველად უსამართლო, სრულიად ტრაგიკული და ჩვენი დასავლური ორიენტაციისთვის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი მოვლენების ფონზე. გამეხარდება, თუ თქვენც წაიკითხავთ და უკუკავშირსაც დავიბრუნებთ, მაგრამ მე ნიშნავ, რომ თითქმის იგივე კითხვები აწუხებს თურმე საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს ირაკლი კობზანაძესაც. მინდა მოგესმენინოთ პარლამენტის ტრიბუნიდან მკაფიოდ დასმული ეს შეკითხვები. განვითარებულ მოვლენებს, მოვლენები არ არის მხოლოდ პოლიტიკური, ამ საკითხს ახლავს ეკონომიკური მდგენელიც და აქვს, თქვენი ციტრო ქვეყანა არის და გადის რთულ პერიოდს, ეკონომიკა დაიწყო აღდგენა და სწრაფის და ასეთ ვითარებაში ჩვენ ვფიქრობ, რომ უნდა მოვრთხილდეთ ჩვენ საინვესტიციო გარემოს. ამ მოვლენების შემდეგ დაიწყო გარკვეულწილად ტურისტული და სასტუმრო ჯავშნების გაუქმება. ვფიქრობ, რომ მეტი ყურადღებით უნდა მოეყურათ უცხოელებს, რომელიც უცხოელი ჩადებს ქვეყანაში, ფულსა და გარკვეულწილად სიცოცხლის რისკები ექნება, რომელიც უცხოელი ჩამოვა თუ აქ უცხოელებს სევენ, ამიტომ რომელ ბიზნეს კონტაქტზე შეიძლება იყოს საუბარი, თუ სტაბილურობის და დაცულობის განცდა არ იქნება. ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, რომელსაც აქტიურად ვესაუბრებით, იმას ჩაფიჩინებს, რომ პოსტპანდემიურმა რეალობამ ევროპაში ბევრი მიმართულება შეიძლება შეცვალოს და ამან სერიოზული შესაძლებლობები გააჩინოს საქართველოსთვის, როგორც მიწოდების ჯაჭვებში ინტეგრაციის, ისე DCFTA-ის უფრო აქტიურად ათვისების, ისე მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორისთვის მხარდაჭერის მობილიზების თვალსაზრისით. როგორ იქცევა ამ დროს მთავრობა? ერთი გრაფიკული სინქრონი მაქვს თქვენთვის მომზადებული, რომ კონტექსტი სრული აღქმით შეძლოთ სიტუაციის სიღრმის და სერიოზულობის გააზრება. ძალადობა მიუღებელია და მისი პატიება დაუშვებელია. მწუხარებას გამოვთქვამთ ტელეოპერატორის ლექსო ლაშქარავას ტრაგიკული დაღუპვის გამო და დაველოდებით გარდაცვალების მიზეზების დამდგენი გამოძიების შედეგებს. მწუხართ, რომ ხელისუფლებამ საჯაროდ არ მოუწოდა დაეცვათ ისინი, ვინც მშვიდობიანად აღნიშნავდა პრაიდთან დაკავშირებულ ღონისძიებებს. ასევე არ მიიღო სხვა აუცილებელი ზომები, რომ თავიდან აეცილებინა ან აღეკვეთა სიძულვილის გაღვივებაზე მიმართული გამოსვლები. და ბოლოს, არ უზრუნველყო საკმარისი დაცვა, როდესაც აქტივისტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობრივი ქმედებები ხორციელდებოდა. პარლამენტის 12 ივლისის გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში 6 მოსამართლის დანიშნვასთან დაკავშირებით, მიუხედავად საქართველოს პოლიტიკურ ლიდერთა 19 აპრილის მკაფიო შეთანხმებისა, თავი შეიკავონ უზენაეს სასამართლოში არსებული წესებით მოსამართლეთა დანიშნვისგან უაღრესად გულდასაწყვეტია. სამწუხარო, რომ წარდგენისა და დანიშნვის პროცესით და ინკლუზიური და ფართო სასამართლო რეფორმის განუხორციელებლობით ვერ შესრულდა საქართველოს ლიდერების, მათ შორის მართველი პარტიის მიერ აღებული 19 აპრილის შეთანხმების კეთილსინდისიერად შესრულების ვალდებულება. ფართო და ყოვლისმომცველი სასამართლო რეფორმის განხორციელებამდე დანიშნვის არ შეჩერებას რეალური შედეგები აქვს.
უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა დანიშნვის დაწყებამდე მათი შერჩევის პროცესის გადახედვა ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად ასევე არის საქართველოსთვის ევროკავშირის მოქმედი პროგრამით გათვალისწინებული მაკროფინანსური დახმარების მეორე ტრანშის გამოყოფის შეთანხმებული წინაპირობა, რომელზეც ამ ნაბიჯმა შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ პაკეტის მოცულობა 60 მილიონი ევროა. აქვე იმასაც შეგახსენებთ, რა გვითხრა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მექანიზმი მათ მიმართ, ვინც პასუხისმგებელია ადამიანის უფლებების დარღვევასა და ძალადობაში მსოფლიოს გარშემო. სანქციები ნამდვილად არის ამ მექანიზმებიდან ერთ-ერთი. როგორც იცით, წინასწარ არ ვსაუბრობთ სანქციებზე, სანამ არ შემოვიღებთ მათ, მაგრამ თვალს ვადევნებთ ვითარებას დიდი ყურადღებით. ეს ნედ პრაისის სიტყვებია. შორის დღეს დილით, სანამ ამ ეთერში შემოვიდოდი, კიდევ ერთ სახელმწიფო დეპარტამენტმა კიდევ ერთი განცხადება დაგვაწია, სადაც მკაფიოდ არის აღნიშნული, რომ ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობამ შეიძლება, ციტირებ, ინვესტორთან ნდობა შეამციროს და საქართველოს პოლიტიკური და სოციალური ინსტიტუტების მდგრადობა შეამციროს. იმასაც გეტყვით, რომ როგორც ბიზნეს მედიას წარმომადგენელს უკვე დამიგროვდა იმის გამოცდილებაც, ბიზნესის რეაქციებითაც მიუხვდა და როდის ჩნდება იმის ნიშნები, რომ სადღაც ვცურდებით, სადღაც ვიჩეხებით, როცა პასუხი ყველაზე მდუღარე სიტუაციაზე ან პირდაპირ კონფორმისტული მდუმარება, ან ღია პასუხია. კარგია, რომ ქვეყანაში ისეთი ბიზნესებიც არსებობს, ვისაც ხმის ამოღების არეშინია. ამეთერში მთელი კვირის განმავლობაში ისმენდით ასეთ შეფასებებს ცალკეული ბიზნესებისგან. ზუსტად გუშინ კი, სანამ ამ ედიტორიალს შეუჯდებოდი, მცირე მეღვინეებმაც გაავრცელეს ერთი ასეთი განცხადება. ამ წერილს ხელს ვაწერთ იმ იმედით, რომ საზოგადოება ნახავს სხვა ანალოგიურ გამოხმაურებებს სხვადასხვა პროფესიული წრეების მხრიდან. მიგვაჩნია, რომ ჩვენი, როგორც საზოგადოების ნაწილის ვალია სხვა პროფესიულ ჯგუფებთან ერთად, დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია და ვაჩვენოთ, რომ საქართველოს საზოგადოების საქმიანი და შემოქმედებითი ნაწილი მკვეთრად ვემიჯნებით და ვგმობთ ჰომოფობიას, ძალადობასა და ანტიდასავლურ განწყობებს, რასაც სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლება აღვივებს. მიგვაჩნია, რომ ჩვენი ყველა ყველაზე დიდი მტერია უმცირესობების შეუწყნარებლობა, რამაც წარსულშიც მძიმე შედეგები გვაწუნია და მომავალშიც მხოლოდ ნგრევითა და სტაგნაციით გვემუქრება. მიგვაჩნია, რომ ასევე სახელმწიფომ მკაცრად უნდა დაიცვას კონსტიტუციით მოქალაქეთათვის გარანტირებული უფლებები და კანონის წინაშე მკაცრად აგებინოს პასუხი ნებისმიერს, ვინც ავლენს ჰომოფობიას, შეუწყნარებლობას, ახორციელებს თუ მოუწოდებს ძალადობისკენ, იქნება ეს საერო პირი თუ სასულიერო წოდების წარმომადგენელი, სახელმწიფო თანამდებობის პირი, ბიზნესმენი თუ უბრალო მოქალაქე. საქმის კეთებას სჭირდება განწყობაც და ხელშემწყობი პირობებიც. დამდგარი შედეგია უკვე, რომ როგორც კი ძალადობრივმა ჯგუფებმა პოლონელი ტურისტის სცემეს ფეისბუქი მცირე სასტუმროების მეპატრონეების პოსტებით აჭრელდა, რომ ჯავშნები ჯავშნებზე უქმნებოდა და არც ახალი ჯავშნები ემატებათ. ამიტომ 7.7%-იან ეკონომიკურ ზრდაზე გადაგეგმილი ბიუჯეტი შეიძლება ფარატინა ფურცელზე დარჩეს. ათწლიანი გეგმის ხელგაშლილი დაპირებები კი შეუსრულებელ ვალდებულებებად. მით უფრო, რომ ევროკავშირის კოვიდ უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალს ჩვენი მეზობლები კი ემატებიან, მაგრამ საქართველო ვერ. ამიტომ მართლა თითო ტურისტს უნდა გავუფრთხილდეთ, ვინც აქ ჩამოსვლას გადაწყვეტს. დღეს ერთი სტუმარი მყავს სტუდიაში, ადამიანი, რომელიც მთავრობაშიც ყოფილა და დღეს ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და წარმატებული კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელია, რომელიც ყოველთვის მშვიდი და საქმიანი მსჯელობით გამოირჩევა. რა სჭირს ჩვენს მოლოდინებს დღეს? აი, ეს კითხვა და ამ კითხვასთან დაკავშირებული სხვადასხვა წახნაგი იქნება დღეს ლექსო ალექსი შულთან, ჩემი მსჯელობის მთავარი აქცენტი. სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიჭირდა ამ გადაცემის ედიტორიალის წერა. დღეს პირველად გავდივარ ღია ეთერში იმის მკაფიო გაცნობიერებით, რომ ოპერატორი, რომელიც აი ამავე ჭერქვეშ შრომობდა, დღეს ცოცხალი არ არის, ხოლო მასზე ძალადობის ირიბი თუ პირდაპირი წამქეზებელი დღეს ან პოლიტიკურ პასუხისმგებლობას გაურბის, ან ჯერ კიდევ თავისუფალია. ამის პარალელურად საერთაშორისო თანამეგობრობისგან იმ შეფასებებს თუ გაფრთხილებებს ვისმენთ საქართველოს ხელისუფლების მიმართ, რაც ცოტა ხნის წინაც მოვისმინეთ, არადა მთავრობის და ზოგადად ქართული ოცნების მხრიდან არც რიტორიკა იცვლება და არც ქცევა.